Mr. Speaker, welcome on programming. Pardon speaker, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. თქვენ ახლა დემოკრატიის 100 წლის თავზე იმობთ. დემოკრატია ჩვენი საუბრის მთავარი თემაა. მოდი თავიდან დავიწყოთ და ტერმინი ავხსნათ. რამდენად ეთანხმებით ამჟამინდელ განმარტებას, რომ დემოკრატიას კრიზისული პერიოდი უდგას. რომ ის რასაც ახლა ვაკვირდებით, სწორედ დემოკრატიის კრიზისია განსაკუთრებით ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ ასე ვთქვათ, მსოფლიოს დასავლეთ ნაწილში. Part of the world. I wouldn't say that there is a crisis. ვერ ვიტყოდი რომ კრიზისია. ამ სიტყვას არ გამოვიყენებდი. უფრო გამოწვევა. ჩვენ საზოგადოებაში მართლაც არსებობს გამოწვევები. მაგალითად, ექსტრემიზმის ზრდა ჩვენი საზოგადოების შიგნით. თემ სოფლიოში ვხედავთ, რომ ავტორიტარული რეჟიმები უფრო და უფრო ძლიერდებიან. ისინი სულ უფრო თავდაჯერებულები ხდებიან და მართვის დემოკრატიულ გზას გამოწვევებს უქმნიან. ეს პრობლემური საკითხია, თუმცა კრიზისს არ ხმნის. ფიქრობ ევროპაში და მსოფლიოს სხვა ქვეყნებში დემოკრატია საკმაოდ ძლიერია. ჩვენ დემოკრატები ერთად უნდა ვიყოთ და წინ აღუდგეთ ავტორიტარული რეჟიმების და ექსტრემისტების ნარატივს. უნდა აუხსნათ ჩვენს მოსახლეობას, რატომაა დემოკრატია მართვის საუკეთესო სტილი და რატომ არის სხვა ფორმა უარესი. Why all other options are worse. See, one of the reason for the არის თუ არა ექსტრემიზმის გაძლიერების მიზეზი ეგრეთ წოდებული მიგრანტების კრიზისი. რამდენადაც ვიცი ეს სერიოზული დისკუსიის საკითხი ევროპაში. როგორი ამ პრობლემის თქვენეული ხედვა? როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გადაიჭრას მიგრაციის საკითხი? რაც სერიოზული პრობლემაა დემოკრატიისთვის. მაგრამ ასეთი ექსტრემიზმი უცხო ხალხისადმი შიში, მიგრაციის შიში დემოკრატიას, დემოკრატიის სულს, ღიაობას და ადამიანებისათვის შანსის მიცემას საფრთხეს უქმნის. როგორ ხედავთ ამ პრობლემას თქვენს ქვეყანაში? Your country's vision about this problem. Well, I would say that it is important that the European ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირი ცდილობს მიგრაციის ერთობლივი პოლიტიკა ჩამოაყალიბოს. ასე ამ სიტუაციას შეიძლება ევროკავშირის ყველა ქვეყანა ერთად გაუმკლავდეს. თუმცა დარწმუნებული ვერ ვიქნებით, რომ ეს მოხდება. ეს ნიშნავს, რომ ეს საკითხი ყველა ქვეყანამ უნდა განიხილოს და სიტუაციაზე პასუხისმგებლობა აიღოს. ჩემი აზრით, ქვეყნებს ბევრი აქვთ სამუშაო, როდესაც საქმე ინტეგრაციას ეხება. ვფიქრობ, სერიოზული პრობლემაა, როდესაც სხვა ქვეყნიდან ჩამოსული ხალხი მარგინალიზებულ გარეუბანში ცხოვრობს, როგორც ზოგ ევროპულ ქვეყანაში ხდება, მათ შორის სტოკჰოლმშიც. ჩვენ მეტი უნდა გავაკეთოთ მათი ინტეგრაციისათვის ჩვენს საზოგადოებაში. უნდა შევქმნათ მათი დასაქმების შესაძლებლობა. მივცეთ განათლება, ვასწავლოთ ენა. კიდევ ბევრი რამაა გასაკეთებელი, რომ თავი ამ საზოგადოების წევრებად იგრძნონ და არ იყვნენ აღქმულები უცხოებად, გარედან მოსულ პრობლემად. როგორ გონიათ, არის თუ არა მზად ევროპული საზოგადოება ასეთი მიდგომისთვის, მათთვის შესაძლებლობის მიცემისთვის, რომ ჩამოვიდნენ, იმუშაონ და ასე შემდეგ. შვედეთის მაგალითი არ ვიცი, მაგრამ მთელს ევროპაში ბევრი პრობლემაა. ხალხი ხმას პოპულისტებს აძლევს და ამის ძირითადი მიზეზი სწორედ მიგრაცია. უმუშევრობა, ცოტა სამუშაო ადგილი, რაც მეტნაკლებად მჭიდროდაა დაკავშირებული მიგრაციის პროცესთან. რა შეეხება ინტეგრაციას, ვფიქრობ ამაზე შვედეთის ყველა პარტია თანხმდება. თუმცა სხვადასხვა შეხედულება არსებობს იმაზე, როგორ უნდა მოხდეს ეს ინტეგრაცია. მე შთაბეჭდილება მაქვს, რომ მთელს ევროპაში ესმით, რომ მეტი ინტეგრაცია საჭირო. მინდა ისიც ვთქვა, რომ არამგონია პოპულიზმის აღზევების ერთადერთი მიზეზი მხოლოდ მიგრაცია იყოს. ფიქრობ, ბევრი სხვა საკითხიც არსებობს, რომელთა გამოც ჩვენი საზოგადოების წევრებს აქვთ განცდა, რომ სამოქალაქო უფლებები აქვთ შემორთმეული. არის დიდი სხვაობა სოფლებსა და დიდ ქალაქებს შორის. ხალხი ფიქრობს, რომ მათ პოლიტიკოსები არ უსმენენ. ეს ყველაფერი ამ სიტუაციის სერიოზული ასპექტებია და ჩვენ ყურადღებით უნდა მოვეპყრათ. სწორედ ამის შესახებ მინდოდა მეკითხა. ეგრეთ წოდებული პოპულიზმის აღზევება. მოდით ამას პოპულიზმის კი არა, ინდივიდების, ინდივიდუალური ლიდერების აღზევება უწოდოთ, რომლებაც ინსტიტუციებზე, პარტიულ ელიტებზე მეტი პოპულარობა მოიხვეჭეს საზოგადოებაში. დემოკრატიისთვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. დემოკრატია სწორედ ინსტიტუციებზე, პარტიების პოლიტიკაზეა დამყარებული. რა არის ამის მიზეზი და რა გავლენა აქვს ამას შვედეთში? In Sweden I wouldn't say we have that trend. ვიტყოდი რომ ეს ტრენდი შვედეთში არ გვაქვს. შვედეთში ძირითადად ყოველთვის ასეთი ტენდენცია იყო. ხალხი ხმას უფრო პარტიას აძლევს, ვიდრე რომელიმე ადამიანს. ძალიან ძლიერი და პოპულარული ლიდერის საჭიროება არც ჰქონია. ასე რომ ამ სიტუაციასთან პარალელს ვერც გავავლებ.
თუმცა ვიცი, რომ არსებობს ასეთი მაგალითები საერთაშორისო ლიდერებს შორის. ვიტყვი, რომ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია პოლიტიკური მოძრაობები იდეოლოგიაზე იყოს დაფუძნებული და არა შეკრებილი ქარიზმატული ლიდერების გარშემო. თუკი გინდათ პრობლემა სტრატეგიულად მოვაგვაროთ, რაღაც სტრუქტურა უნდა იყოს, რაღაც ძირითადი იდეები, რომელთა მიხედვითაც იღებ გადაწყვეტილებებს, საწინააღმდეგო შემთხვევაში მარტივია ნებისმიერი პოლიტიკა დაირღვეს. ეს ძალიან ძირითადი შეხედულება. That is a very general observation really. And why that happened? Why the people has this kind of რატომ მოხდა ეს? რატომ ამხელა ნაპრალი ტრადიციულ პოლიტიკურ ელიტასთან? ახლა შედეც არ უგულისხმობ, თუმცა დანარჩენ ევროპაში თითქოს ასეთი ტენდენცია. განსაკუთრებით თუ კი დავაკვირდებით ევროპული პარლამენტის უკანასკნელ არჩევნებს, როცა პოპულისტური პარტიების პოპულისტური ლიდერების აღზევების მოწმე გავხდით. რა იყო საზოგადოებასა და პოლიტიკურ ელიტებს შორის ასეთი ნაპრალის გაჩენის მიზეზი? Gap between the society and the political elite. Some groups in our societies who feel that ჩვენ საზოგადოებაში ზოგი ჯგუფი ფიქრობს, რომ დაგროვებული სიმდიდრე, ეკონომიკური ზრდა მათთვის არაა. ისინი არ გრძნობენ თავს საზოგადოების ნაწილად. ჰგონიათ, რომ არავინ უსმენს. ეძებენ სხვა ადამიანებს, რომლებიც მათ ნაცვლად ილაპარაკებენ. ვფიქრობ, სწორედ ესაა ასეთი პარტიების და მოძრაობების აღზევების მიზეზი. ჩემი აზრით, ეს სერიოზული გაკვეთილია ყველა პარტიისთვის. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებს მოუსმინო და ყოველდღიური ცხოვრების პრობლემებს მიაქციო ყურადღება და არა ხელოვნურ კონფლიქტებსა და დაპირისპირებას პოლიტიკურ პარტიებს შორის. ვფიქრობ, ამ მომრჩევლების ნდობის მოსაპოვებლად იმ პრობლემებზე უნდა იზრუნო, რომლებიც მათ მართლა აწუხებთ, რომლებსაც სამწარეულოში მაგიდასთან განიხილავენ. You mentioned about the wealth which is spread all ქვენ ახსენეთ სიმდიდრე, რომელიც მთელ საზოგადოებაზე უნდა ვრცელდებოდეს და სწორედ ამ სიმდიდრის გადანაწილების ნაკლებობამ გამოიწვია საზოგადოებასა და ელიტას შორის ნაპრალის გაჩენა. რა გამოცდილება აქვს ამ კუთხით შვედეთს? რჩება ის კვლავაც კეთილდღეობის სახელმწიფოდ? Very much based on the welfare state. Oh absolutely, I would say ვიტყოდი, რომ ჩემი აზრით არ არსებობს მნიშვნელოვანი პოლიტიკური უთანხმოება კეთილდღეობის სახელმწიფოს იდეასთან მიმართებით. სხვა სოციალური სისტემების კომაგი არავინაა. არავის ეპარება ეჭვი ამ საგადასახადო სისტემაში, ან ბავშვებზე ზრუნვის სისტემაში, სკოლებში, უნივერსიტეტებში. ამ ყველაფერს ერთ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მხარდაჭერა აქვს. არსებობს განსხვავებული მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, როგორ ჯობს ამის მართვა და ასე შემდეგ. მაგრამ ვიტყოდი, რომ შვედეთში საზოგადოების და პოლიტიკოსების სრული მხარდაჭერა გვაქვს. რამდენადაა დემოკრატია დამყარებული კეთილდღეობაზე? ფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრი ადამიანი ამბობს და კვლევაც არსებობს, რომ თუ კი საზოგადოების ფენებს შორის ძალიან დიდი ეკონომიკური სხვაობა, მაშინ ერთიანობის შენარჩუნება გაცილებით რთულია. რა თქმა უნდა, შვედეთში ჩვენ გვაქვს ეკონომიკური სხვაობა, თუმცა თუ კი სხვა ქვეყნებს შევადარებთ, შვედეთში ეს სხვაობა ძალიან მცირეა. ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური დისკუსიის საგანია. რამხელა უნდა იყოს ეს სხვაობა? რა გადასახადები უნდა იყოს? რამდენი უნდა იყოს სოციალური კონტრიბუცია და ასე შემდეგ. ამდენად ზოგადად ვფიქრობ, რომ თუ კი არ გყავს ბევრი ღარიბი ადამიანი, ასე უფრო ადვილია საზოგადოების გაერთიანება. Poor people. I would like to ask you about it. Და ბოლოს მინდოდა მეკითხა. შვედეთი ერთადერთი დემოკრატია ვერ იქნება, მას დემოკრატიული პარტნიორები სჭირდება გარშემო. მინდა გითხოთ ევროკავშირში ასეთი გამოწვევების გადაჭრასთან დაკავშირებით, რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას იმ გამოწვევების საპასუხოდ, რომლებზეც ახლა ვლაპარაკობთ? From the European perspective. What can the European Union რა შეუძლია ევროკავშირს გააკეთოს იმ პრობლემების გადასაჭრელად, რომლებზეც ვისაუბრეთ? ეს საკითხი აქტიურად დგას როგორც ევროკავშირის, ასევე მისი ცალკეული წევრების წინაშე. არსებობს უამრავი საშუალება სოციალურ პოლიტიკაში, მაგალითად, განათლებაში, შრომის პოლიტიკა, რომლებიც ეროვნულ დონეს განეკუთვნება. ეს იმას ნიშნავს, რომ ევროპის ყველა ქვეყანამ უნდა იშრომოს, რომ გაზარდონ ინტეგრაცია, შექმნან სამუშაო ადგილები, უზრუნველყოს ჩართულობა. თუმცა, რა თქმა უნდა, მთლიანად ევროპის პოლიტიკაც ძალიან მნიშვნელოვანია. გულისხმობ ერთიანი ბაზრის განვითარებას ყველა მისი კომპონენტით, რამაც ხელი უნდა შეუწყოს როგორც მთლიანად ევროკავშირის, ასევე წევრი ქვეყნების განვითარებასა და სიმდიდრის ზრდას. ვფიქრობ, ეს შესაძლებელია. არსებობს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები კონკრეტულ ზომებთან დაკავშირებით. თუმცა, ჩემი აზრით, არსებობს უზარმაზარი პოლიტიკური ნება, რომ 21 საუკუნეში ეს სიმდიდრისა და განვითარების ტერიტორია იყოს.
ბატონ სპიკერო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენთვის დროის დათმობისთვის. მადლობა. Thank you.